Ამ წუთებში სააპელაციო სასამართლო ბიძინა ივანიშვილის ადვოკატების სარჩელს განიხილავს. Პროცესის დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი, დატოვებს თუ არა მოსამართლე 149 მილიონ ლარიანი ჯარიმის გადახდას ძალაში. Საქალაქო სასამართლოს მიერ ორშაბათს გამოტანილ გადაწყვეტილებაზე სარჩელი ქართული ოცნების ლიდერის ადვოკატებმა სააპელაციო სასამართლოში გუშინ შეიტანეს. ივანიშვილის ინტერესების დამცველები ამბობენ, რომ არ არსებობს არც ერთი მტკიცებულება, რომელიც ივანიშვილისა და საქმეში არსებული კომპანიების კავშირს ადასტურებს. Რომ ორშაბათს საქალაქო სასამართლომ კონტროლის პალატის უქმი დააკმაყოფილა და ქართული ოცნების ლიდერი კომპანიების ბურჯის, ელიტა ბურჯისა და გლობალ კონსალტინგ გრუპის საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენებაში დაადანაშაულა.